აი ეს სიმართლე გითხრათ ვერ გავიგე, ნაყინებია თუ სასმელები? მე მგონი უფრო ნაყინებია, ხო? რა სიტყვით დაწერია რამე, ვერ ვხედავ. მოკლედ, მგონი ნაყინებია. 20 ადგილია მეგობრებო, 20 ამჯერად და წავიდა. არ ჩანს რო დავაჭირე? არ ჩანს, არ გამოჩნდა, შემიცვალა უბრალოდ. ნაყინებია, მოკლედ, არ ვიცი რომელი რომელზე, მაგრამ აი უბრალოდ შოკოლადის ნაყინები მიყვარს ძალიან და დანარჩენი რომელიც უფრო მომეწონება, არ მომეწონება წავიდა. տարარარარარარამ პამ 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 პამ. პუმ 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 პუმ. მე 16-ზე ალბათ არ ვიცი. ტუ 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 ტუ. მეოცეზე რომელზეც დავაყენებ აზზე არა ვარ, მაგრამ ნახოთ აბა რომელი იქნება. კაი, ეს იყოს მეოცეზე, იმიტომ რომ წითელი შიგთავსი ნაყინში არ მიყვარს არაფერი საერთოდ. აჰა, უი რა კარგია, პირველზე იყოს, no, მეათეზე. შემდეგ მეშვიდეზე, მეცხრეზე. ისევ რაღაცა შოკოლადის მაგვარია. ნეტა გამასინჯა ეს ნაყინები, მეტი არაფერი მინდა თავიდან, რომელიც დავაყენე. მეგობრებო, შოკოლადის ნაყინები მიყვარს ძალიან, ამიტომ თუ იმეს უნდა ჩემი გახარება შოკოლადის ნაყინი გამომიგზავნოს, შემიკვეთოს, მიყიდოს, დამპატიჟოს, მოკლედ. ბევრი ლაიქები და კომენტარები გამოიწერეთ ჩემი არხი, რა თქმა უნდა გამოიწერეთ ჩემი YouTube-იც, ანა და ბავშვები ვლოგს და ჩემთან ერთად დარჩით. პაკა!